მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა საფარი, მე გიო გაბუნია ვარ წამყვანი. მოვიდა გაზაფხული, მორჩა ნადირობის სეზონი და დღეს მივდივარ სათევზაოდ. რაღაც ახალი ტბები გაიხსნა დებედა ლეიქს. მარნეულია, უნდა გადაუხვიოთ შულავერისკენ და მე როგორც ამიხსნეს, როცა გადავალთ მდინარე დებედაზე, 3 კილომეტრშია მარცხნივ გადასახვევი, ადგილზე ვნახავთ. საინტერესო თემები გვექნება დღეს და ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლება. საქართველოში არც თუ ისე პოპულარული ეგრეთ წოდებული fly fishing-ი. მომეწონა ქართული შესატყვისი სიტყვა ეგეთი მოუგონდეს მეთევზეებმა, გაშოლტვა. გაშოლტვით თევზაობა. აგრეთვე გვეყოლება დაივერი, ეგრეთ წოდებული დაივერი, წყალქვეშა ნადირობის სპეციალისტი და გვეყოლება თვითონ დებედა ლეიკის ხელმძღვანელობა, რომლებიც მოგვიყვებიან თუ რა ხდება იმ ტბებზე, რა თევზი იჭირება და რა ხერხებით არის შესაძლებელი და დაშვებული თევზაობა. ჩამოვედით, ულამაზესი ადგილია და აგეთ ჩვენი მასპინძელი დებედა ლეიკის დირექტორი ბატონი თემურ ჯიჯელავა. ძალიან მოგწონს თემურ მაქაურობა. ფამილიარობაში თუ არ ჩამომართვებთ, ბატონობით არ მოგმართავთ. მეთევზეები ვართ ჩვენ და. ხო, კოლეგები ვართ, მეთევზეები და ფამილიარობის გარეშე. თემო, ძალიან მომეწონა ეს ადგილი და 2-3 თვით მოგვიყევი რა ხდება. პირველ რიგში დავიწყოთ, რამდენი ტბა არის და თევზის რა სახეობაა შიგ გაშვებული. დებედა ლეიკის განკარგულებაში არის ამ ეტაპზე მხოლოდ 2 ტბა. 4 ჰექტარ ნახევრიანი არის დიდი ტბა. 4 ჰექტრიანი პატარა ტბა. პირობითად დიდს და პატარას ვეძახით, თითქმის ერთი ზომის არის. თევზი გაშვებული ყავს კობრისებრთა ოჯახის წარმომადგენლები, როგორც ჩვეულებრივი კარპი, საზანი, ეგრეთ წოდებული საზანი, სარკისებური კობრი, ამური, თეთრი და ასევე ყავს ლოქო, ჭანარი და ექსპერიმენტული კალმახი მხოლოდ ამ დიდ ტბაში. ამ ექსპერიმენტმა, როგორც ვიცი, გაამართლა ფორუმებზე ვკითხულობ. კი, ჯერჯერობით იჭერენ კალმახს, კარგად მოდის. მოდის არა ზაფხულში გვინდა დავაკვირდეთ რასიზამს. 2-3 თვით, ეხა ვიცი, რომ სეზონი ჯერ არ არის გახსნილი და თქვენს ბოლომდე ჩამოყალიბებული არ ხართ, მაგრამ რაშიც ჩამოყალიბებული ხართ, აი რა ფორმით იწარმოებს თევზაობა. მე როგორც გაგონილი მაქვს, უფრო იქნება აქცენტი სპორტულ თევზაობაზე. კი, სპორტული თევზაობა იქნება, აქცენტი გაკეთდება სპორტულ თევზაობაზე, თუმცა ჩვენ მაინც ქართულ რეალობასთან გვაქვს საქმე და პატარა ტბა ისეთია, რომ შეუძლია ადამიანს დაიჭიროს თევზი და სურვილისამებრ შეუძლია ეს თევზი შეიძინოს. არჩევა შეუძლია, ანუ იყიდოს თევზი თუ არ იყიდოს, წაიღოს თუ არ წაიღოს, თუ უნდა გაუშვა. დიტბაში მხოლოდ გაშვება, კი, და აქ ჩვენ მიზნად ვაქვს დასახული, რომ გავზარდოთ რაც შეიძლება დიდი ზომის თევზი. ძირითადი წესი არის ის, რომ თევზაობა ხორციელდება მხოლოდ ერთ მაგინემსკავით. სასურველია, რომ ეს ნემსკავი იყოს ხიჭვის გარეშე ან მიკრო ეკლის გარეშე. ზორტულ ნემსკავს ვეძახენ, დიახ, ზუსტად ეგ არის და უსაფრთხო მონტაჟები. ანუ თევზისთვის მინიმალურად ზიანის მომტანი. კი. ჩაწყვეტის შემთხვევაში, რომ თევზმა თევზი არ დაზიანდეს, სადღაც არ გაიჭედოს და არ დაიღუპოს თევზი. ეს მარტო დიდ ტბაში წარმოებს. არა, ორივე ტბაში ერთნაირი წესი მოქმედებს ორივე ტბაზე. დღეს თანამედროვე თევზაობა და საშუალებები, აქსესუარები, თუნდაც იძლევა იმის საშუალებას, რომ შევცვალოთ სხვადასხვა სატყვარა, დავაყენოთ სხვადასხვა მონტაჟი და თევზი დავიჭიროთ. ეს ფანტომასი, ოპტონი. ამ გარეშე კლიენტი აქედან არ დაბრუნდება. არა, თუ სწორად ითევზავებს. სადო თუ სწორად თევზაობა არ იცის, სიმედია. ჩვენ, რა თქმა უნდა, კი, ამ კი, ინსტრუქტორები გეყოლება თუ ნიღავი. კი, ჩვენ გავუწევთ ინსტრუქტორს. კი, გვექნება აქ სემინარების ჩატარებასაც გეკმაოთ, რომ გავაგებინოთ ხალხს რა არის თანამედროვე თევზაობა, სპორტული თევზაობა, როგორ შეიძლება თევზის დაჭერა თუნდაც ერთი ნემსკავით და მერე მისი გაშვება. და რაოდენ სასიამოვნოა თევზის არ მარტო დაჭერა, არამედ მისი გაშვება. ერთი კვირის წინ ზუსტად ტიპტივაზე თევზაობდა, მე თევზე, კალმახზე თევზაობდა. და შემთხვევით დაიჭირა საზანი 3 კილოიანი.
ანუ ეხა ჩვენც რომ მოვსინჯოთ შეიძლება გაგვიმართოს. გაგვიმართოს, კი თუ გავითვალისწინებთ ტემპერატურა ნელა იმატებს. დილით იყო 7 გრადუსი თქვენს მოსვლამდე გავზომე. რადგან წყლის ტემპერატურა მაინც დაბალია და ბოილებით თებზავთ ერთ ანკესზე დავაყენე პოპ-აპი. შესაძლოა ამურმაც აიღოს, აი თეთრი. აი თეთრი სატყუ არ არის. პოპ-აპი. და მონტაჟი არის უსაფრთხო. კარპის დაჭერის შანსი გვაქვს. კობრის და კობრის ხო კობრისებს თავდა შეიძლება თეთრი ამურიც ახან თეთრი ამურმაც შეიძლება თეთრი ამურმაც აიღოს ახან აი სიმინდის მომენტია და პოპ-აპის და ზომები მითხარით და ზომები ყველაზე პატარა თევზი წონით ამ ტბაში ყავს 3 კილოიანი კობრი ყველაზე პატარა ყველაზე პატარა არის 3 კილოიანი კობრის წონები მერყეობს 3 კილოდან 5 კილომდე ამურის წონა მერყეობს 5 კილოდან 7 კილომდე რა თავიდან რა ზომის იყო რომ გაუშვით? ეგზომის შევიძინე და ეგზომის მაგწონის თევზი გაუშვით შემოდგომაზე კი. რაოდენობა? რაოდენობა ამ ტბაში ყავს 464 ცალი კობრის ზეფთა ოჯახის წარმომადგენელი. და არც ერთი 3 კილოზე ნაკლები. არც ერთი 3 კილოზე ნაკლები. ო რა საინტერესოა. ჩაურთოთ დეიტრანერი. ეს არის კარპის матраსი, რომელზეც უსაფრთხოების მიზნით არ დაუვარდეს. მოხდება თევზის დაჭერილი თევზის დაწვენა, აწონვა მე. შემდეგ აწონვა და გაშვება. ამისთვის ყველანაირი აქსესუარი გვექნება. ჩვენ გვინდა რომ საქართველოს ეს თევზაობა ვაქციოთ არა მომპოვებლურ საქმიანობად, არა გასტრონომიულ გასაგებია. მინა თევზაობა იყოს სპორტი, თევზაობა იყოს დასვენება, რეკრეაცია და აქ გვინდა შეიკრიბოს ის საზოგადოება, ის ადამიანები, ვისთვისაც მნიშვნელოვანია ერთად ყოფნა წლის პირას. ერთმანეთისთვის გაზიარება, გამოცდილების. აქ გვექნება ყოველი რეკორდი გამოიკრება, დაიდება ფორუმებზე, გამოიკრება სურათები და ტურნირებს გეგმავთ. თითქოს ყოველ თვე ვაპირებთ ჩავატაროთ თითო ტურნირი მაინც. ეს იქნება ტივტივი თევზაობაში, ფიდერი თევზაობაში, კარფიშინგში. და ამით რაღაც აქტიური გავხადოთ ეგ სპორტი როგორც. ძალიან საინტერესოა მივესალმები ყველანაირად თქვენ ჩანაფიქრს და როგორც წინაზე აღნიშნე, ჩვენი გადაცემა საფარი გააშუქებს ინტენსიურად აქ მიმდინარე მოვლენებს. ახლა ვეცდები აგერ გიო ას თევზის კარპის კვებით სტიმულირებას. ხო. აი პევია ბადე, რომელშიც მოთავსებულია თევზის საკვები, პელეცი მოწმული. ხო. ამას სადავეზე დავამაგრებ სპეციალური მახათით. რომელიც ჩვენს პრეზენტაციას უფრო მიუზიკალს გახდის. და სატყუართან ახლოს იქნება რაღაც საკვების კონცენტრაცია. პევე არის ყავში სულად დეგრადირებადი მასალისგან დამზადებული ბადე. პევეა ბადე. პევეა იშიფრება როგორც პოლივინილ ალკოჰოლი. მე ყავში იხსნება, იხსნება და შეება მხოლოდ საკვები. ამ ყველაფერს ყავში ექნება ეგეთი ფორმა. აი ესე დაიდება, ეს არის ეგრეთ წოდებული სოსისი. და აქვე არის სატყუარი. ეს გადნება და მე ეს გადნება და არჩევა ხო საკვები მოვა კარპის საჭმელად და აქვე იქნება ჩემი სატყუარიც. იქნება ამან უშველოს და რაღაცა შენები ნახოთ, ნახოთ. გულით მინდა რომ კარპიც დავიჭიროთ. ამაზე უკვე დაყენებული გქოს, ხო? ეხლა მე ანუ შორტს გასროლა არ არის. უფრო მარჯნი აუღე ცოტა, ხო? აკმარისი მანძილია. პევია საკ ორი დანიშნულება. ესეთ ერთი რომ თვითონ ლოკალურად იმ ადგილს სათევზაო ადგილს საკვებით თარავს და სტიმულირებას უწევს კარპის კვებას იმ ტერიტორიაზე. ლოკალურად იმ ადგილს. ხო, იმ ადგილს. მეორე დანიშნულება კიდევ ის არის, კარგი მითხარი რომ როარ აიხლართოს სატყუარა ნემსკავზე არ გადაიხლართოს პრეზენტაცია იყოს უფრო კარგი საინტერესო კარპისთვის. ან რაღაცას არ გამოედოს იქ გასებულ ბალახს. თვითონ ნემსკავს მალავს პევე. შემდეგ ხובה და ნემსკავს თავის. რამდენი ხანი ანდომებს დაახლოებით?
ორი წუთიდან სამ წუთამდე გააჩინა წყლის ტემპერატურა. თუმცა არის პევეა, რომელიც ზოგი მალედნება სხვადასხვა ფოქსი, კორდა უჩვენებენ სხვადასხვა დროის გასაგები. მიხედვით იმას პევე, რომელი როდის დადნეს. ამას ჭირდება აი ბადის სისქეზეა დამოკიდებული და თვითონ კონცენტრაცია. არა, კონცენტრაცია მასალა ისგანაც მზადდება. ამას ჭირდება სადღაც 2 წუთი. ასე გავღეს ბოლომდე. კიდე დამატებითი საკვები ხო არ მივცეთ? ეხა მე ცოტა ბოილებსაც გაიმეტე. დავკება. ხო, არა. ეგ აუცილებელიც არის. ეს არის ბოილების დასაკვები დიდ დისტანციაზე, მეგეწოდებული კობრა. ხო. მილი. იტაც ხორცელდება ბოილების მიწოდება სათევზაო აქტივა. რატო არასა? როგორც გითხარი, კარპის ამ კობრისებრთა ჯიშის თევზზე თევზაობა არის ჩემი უსაყვარლესი სახეობა თევზაობის და აი როგორც კი ოდნავ დათმება, ერთი გადაცემა მიუძღვნათ კონკრეტულად კარპში. კარპში აუცილებლად. თავის შეიძლება ღამისთევით, მე ძალიან მიყვარს ღამისთევით თევზაობა. აა, მაგრამ ღამეს თავის ხიბლი აქვს. ეს არის სპეციალური ანკესი, სპოდის ანკესი, სტრატეგიის ფირმის, რომელიც არის მაღალტესტიანი. ხო. და გაუძლოს იმ სიმძიმეს, რომელიც ხორციელდება დაკვებ. რომ ამ სპეციალურ საკვებას ჩაყრილი საკვები საკმაოდ ძიმეა. მაგრამ დისტანციებზე ხორცნა გარკვეულ ძალისხმევას მოითხოვს და ჯოხიდან გამძლეობა. ამიტომ ეხლა მე ეცდები ანახოთ როგორ ხორცელდება. ხო, დაკვება. ხელთათმანია საჭირო აუცილებლად რომ ათა ძუამ ეს არის წნული. არ მო ხელი არ გაგიჭას და ეგრეთ წოდებული პლიჩონგას რო ეძახიან. მასეთ პელეცით ამ შრალი ან სველი საკვებით. საკვებით? და მზად არის საწოცნად. ასე გები. და სავარაუდოდ იმ ადგილებში სადაც უკვე ჩაგდებულია. აუცილებლად მარკეტ გონიშნულ ადგილას, სადაც ვაპირებ თევზაობას, ეხლა ჩვენ არ გადავაგდეთ ამას წალში, იმიტომ რომ სპოდით დაკვება ამ საკმარისი არ გჭირდება, იმიტომ რომ ცივია წყალი, კარგი არ იკვებება აქტიურად, ის საკვები რაც ჩვენ პევიას გავატანენ საკმარისია. ესე იგი რთული არ არის, ამით უბრალოდ გარკვეულ გამოცდილებას მოითხოვს, მაინც მეთევზისგან ამ პროცედურის ჩატარება. ეს სპეციალური სიმძიმეა, რომელსაც აქვს წახნაგები. გასაგებია. მე ზუსტად გადმოსცემს ფსკერის გადარების შედეგად ფსკერის სტრუქტურას. სტრუქტურა. და შემდეგ ფსკერის სტრუქტურა ჩვენთვის სასულიერო ფსკერს რო ვიპოვით, შემდეგ ხდება უბრალოდ ზუის მიშვება და სადაც ამოვა ტივტივა იმ ადგილას, ეს არის ჩვენი ნიშნული სათევზაო. გასაგებია. ფსკერის ეს წყლის სიღრმე იზომება უბრალოდ აი ამ ნიშნულით. გასაგებია. ზუის მოშვებით ყოველ 50 სანტიმეტრზე. ზომავს კერემას სიღრმეს და ვიგე ჩვენ სათევზაოს სიღრმეს. გასაგებია. ზუეგან. მაინც მე არ ვკარგავ იმეც, იმიტომ რომ ეხლა მე მგონი დღის ამ ნაწილშია მაქსიმალურად. ცოტა შემთხვევაში უნდა იყოს. ეხლა ტემპერატურა გავაზომინე და 10 გრადუსზე იყო. არის ახლა. კი, 10 გრადუსზე არის. 10-ზე პრინციპში უკვე იწყებს აქტიურობას. კი, უნდა გააქტიულდეს. უბრალოდ ეს ქარი ჩაცივებს ხალხს და იქიდან მონაბერით. ნახოთ აბა. ნახოთ. გადაცემა საფარის მხარდამჭერია მაღაზია კალიბრი. იღბლიანი ნადირობისთვის მაღაზია კალიბრი. ნადირობა იწყება გაგარინის 4-დან. აბიტურიენტების, პედაგოგებისა და სტუდენტების აყურადღებოდ 2012 წლის ერთიანი ეროვნული საერთო სამაგისტრო, სტუდენტთა საგრანტო და მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდებისათვის რეგისტრაცია აპლიკანტები მხოლოდ ინტერნეტით. გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე გაივლიან. რეგისტრაცია შეწყდება 23 მარტს. დეტალური ინფორმაციისათვის ეწვიეთ გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდს www.naec.g. ისურვებთ წარმატებას.
ამ ბავშვებს თქვენი თანადგომა სჭირდებათ. გთხოვთ დაგვირეკოთ მაგთის, ჯეოსელის და ბილაინის აბონენტებმა. ნომერზე 0901-200-267. ზარის ღირებულება 1 ლარი. Да, и ჩვენი დღევანდელი გადაცემის ერთ-ერთი ძირითადი თემა fly fishing. Ორი ექსპერტი ყავს, თვითონ კი არ იქნებენ ასე, მაგრამ მე უწოდები და საქართველოში მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე კომპეტენტური ხალხი ამ დარგში და ზოგადად ორი სიტყვით რომ მოგვიყვეთ ისტორია fly fishing-ის სოფლიოში და მეორე უკვე საქართველოში როგორ ხდებოდა განვითარება ამ სპორტის. მოგესალმებით. ისტორია ინგლისიდან იწყება, როგორც ძირითადად ყველა თანამედროვე თევზაობის ისტორია. ბრიტანეთიდან მოდის, ალბათ მე-14-15 საუკუნეში ჩაეყარა საფუძველი ამ მეთოდს. და რეალურად მაშინ როგორც ჩამოყალიბდა, დღემდე თითქმის ამ ფორმით მოვიდა. ამ დიდი ცვლილებები არ განუცდია, ნუ გარდა თქვა რაღაცა ტექნოლოგიური აღჭურვილობის თვალსაზრისით. რაც შეეხება საქართველოში მის დამკვიდრებას ახალია ეს აბსოლუტურად. შეიძლება ითქვას, რომ რაღაც 1-2 წელია რა ჩვენ ამას მოუკიდეთ ხელი და ინტერესით და ჯერჯერობით სწავლის პროცესში ვარ, შეიძლება ესე ითქვას. თუმცა რაღაც შედეგებს მივახციეთ უკვე. გეოგრაფიული მონაცემები ხელს გვიწყობს. გვიწყობს იდეალურად, იმიტომ რომ მთის დინარეები უხვად არის საქართველოში. არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს სამხრივ ფლაი თევზაობა. ნუ ზოგს გონია რომ არის ესეთი მოსაზრება ჩვენთან ყოველ შემთხვევაში რომ რთულია მთის მთაში თევზაობა, იმიტომ რომ იქ რაღაც ხელი შემსრულებელი პირობებია, თუმცა ეს სროლის ტექნოლოგია ამის საშუალებას იძლევა რომ ესეთ პირობებში ვითევზაობთ. და ნუ არა პრაგმა იმდენად შედეგზე რო ავიღოთ მიზანშედეგობრივი კავშირი, ხო? უფრო შედეგზე ორიენტირებული ნაკლებად არის. ეს უფრო ესთეტიკური სიამოვნება. ნუ ჩემი მოსაზრებაა. არა, თქვათ ესე არ არის. შედეგი მიიღწევა, შეიძლება ითქვას, რომ ამ მეთოდით ყველანაირი თევზის ჭერა შესაძლებელი, დაწყებული კარჩხანიდან დამთავრებული მტაცებლამდე. იგივე ნაფოტა, იგივე ქაშაპი, ნებისმიერ თევზი იჭირება. იქიდან გამომდინარე, რომ სატყუარა არის ზუსტად იმის იმიტაცია, რასაც თევზი იკვებება რეალურად წყალსაცავში. ეს არის მწერები სხვადასხვა და ასე შემდეგ. შეიძლება იყოს ლიფსიტის იმიტაცია, ბაყაყის, თაგვის და ნებისმიერი სოციალური იმიტაციებზე მე გადავალ. ეხლა აი 2-20 წუთით ჯოხებზე რომ აი რა განსხვავებებია და რა ძირითადი მეთოდები არსებობს. აი ნახავთ რომ რამდენიმე ტიპის ჯოხი გვაქვს, ერთ სიხედვით ერთნაირი არის, მაგრამ საკმაოდ განსხვავდება ერთმანეთისგან დანიშნულებით. ნუ პირველ რიგში რაც ვამახვილებთ ყურადღებას, რომ შეატყობთ ალბათ რომ ნებისმიერ სხვა მეთოდებიდან განსხვავებით კოჭა აქვს უკან დამონტაჟებული, ანუ ხელის უკან ზარით დამონტაჟებული იმისათვის რომ მთელი თევზაობის განმავლობაში ან კეთილში გიჭირავს და ნაკლებად დაიღალოს. ხელი თევზაობის დროს რო ბალანსი აბალანსებული არის იდეალურად. აი ამ ანკეზე შეგიძლია ნახოთ ბალანსი, გიორგი, აი ნახეთ იდეალურად ტარის შუა ადგილას არის დაბალანსებული. ანუ თითქმის საერთოდ არ გრძნობა, ვერ გრძნობ. რაც შეეხება წყობას. ეხა ეს ჯოხი ეს არის მე-6 კლასი ანკესი, ანუ ითვლება რომ ეს არის საშუალო კლასი, ასე ვთქვათ. დამწერების რეკომენდირებულია, რატომ? იმიტომ რომ შედარებით მძიმე არის შნური, სროლის ტექნიკის აფისება ამ სიმძიმის შნურით არის შედარებით ადვილი, ვიდრე უფრო დაბალი კლასის შნურით. ანუ რაც უფრო იწევა კლასი, მით უფრო მძიმდება, კი ბატონო, მით უფრო მძიმდება ანკესი, მით უფრო ასე ვთქვათ, დიდ თევზზე დიდი საფუძვლია სროლა შეგვიძლია. აი მაგალითად ეს არის მე-5-6 კლასი. და ხედავთ ხო, შედარებით პლანკი მსხვილი არის, შედარებით მძიმე არის ანკესი. ეს არის უკვე მე-4 კლასი. ეს თوارი იყოს 2.7 მეტრი სიგრძეში. ეს არის 7.6 ფუტი უკვე. გათვლილი არის იმისათვის, რომ შედარებით რთულ პირობებში ვითევზაოთ, მაგალითად თუ ჩვენ თავზემოთ არის თქვა რამე წინაღობა, ან ტოტები, ან კლდე, ან თქვა უკან მოქნევის საშუალება არ აქვს,
ან თქვა თუ თქითარი დაფარული ნაპირი და წეში მოძრაობ ბინარის გასული მოკლეან კი უფრო მოსახერხებელია ამ შემთხვევაში. ასევე თქვა იგივე მეოთხე კლასის სანკესი არის აი ეს ვარიანტიც, ოღონდ უკვე ენდოფილია სპეციფიკური სტილი თეუზაობის ის ეს არის ჩეხური ნიფის ეძრწოდებული ანკესი გამოირჩევა რითი რომ არის გრძელი ეს არის 10 ფუტი უკვე სიგრძეში მეოთხე კლასი და არის ძალიან რბილი. აი თუ შეადარებთ თქო ამ ანკეს, აი შეგიძლიათ ესე გამოძრავოთ ანკეს და ნახოთ რომ საკმაოდ წყობა არის, საკმაოდ ასე თქო ხისტი. აი ხა ამას შეადარეთ ამ წყობას. ძალიან გაცილებით რბილი უკვე. და აი კონკრეტულად ამ ლოკაციისთვის სადაც ვიმყოფებით ამ ლოკაციაში უკვე გიგა უფრო კარგად ილაპარაკებს იმიტომ რომ მე-1 კლასის ანკესი აქვს და უფრო დეტალურად მოგვა. ამ შემთხვევაში მე ვარჩიე მე-1 კლასის ანკესი, ვინაიდან უფრო მძიმეა. შესაბამისად შნურით მძიმეა, როგორც მოგეხსენებათ, ფლაიში ტესტი განისაზღვრება შნურის წონით რეალურად. ანუ აი მაგალ სპინინგში ჯოხ შეიძლება აქვს ტესტი თქვა 5-დან 20 გრამამდე. ეს ნიშნავს რომ ის იტვირთება იდეალურად 5-დან 20 გრამამდე სიგრძის აქვს შნურის ესე იგი პირველი 9 მეტრა რომელიც გამოა ჭუპანიდან პირველი ეს გოლიდან იქიდან 9 მეტრა მისი წონა ითვლება რეალურად მიმანკესის ტესტად. შესაბამისად ტბის კალმახზე ცისატყელა კალმახზე დღეს ჩვენ გვინდა ვითევზაოთ სასურველი დიდი სატყუარები გამოვიყენოთ ამას სტრიმერები ეწოდება. აქედან გამომდინარე მე-1 კლასის ანკესი კარგად იმუშავებს დიდი ზომის და წონის სატყუარებთან. სიგრძე 9 ფუტია 2.70 წყობა სწრაფი ნორმალურია. თუმცა შეიძლება უფრო გრძელი ანკესიც ყოფილიყო თქო ნიშანშეწონილი ტბის შემთხვევაში, რადგანაც აქ სროლა უფრო შორმანძილზე გუწევს. დინარეში, პატარა დინარეში პრობლემა არ არის მოკლე ანკესით შესაძლებელი. უკანა წინაღობას ვერ ხედავ და ამიტომ რა თქმა უნდა, ესეც აქის პრობლემაც არის. თქვენ ახლა კაცში ხედავთ როგორ ვებრძვი კალმახს, მაგარი სიამოვნებაა. მინიმუმ 2 კილო 2 კილო ნახევარი იქნება. სავარაუდოდ დედალია, ამიტომ ჩვენ მას თავისუფლებას ვაჩუქებთ. დებედის ტვის თემა იმდენად საინტერესოა, რომ ერთ გადაცემაში ვერ ჩავტიეთ. შემდეგი გადაცემაც ამ თემის გაგრძელება იქნება. ვისაუბრებთ ისევ ფლაი ფიშინგზე, რამე თუ ამოუწურავი თემაა, ზოგადად გავივლით წყალქვეშა ნადირობის თემას და ალბათ რაიმე კერცაც დავამზადებთ დებედაზე დაჭერილი კალმახისგან. ზუხრის ჯამი მიყვარს მზის ჩასვლის პურება. პატარა უფლისწულის არის. ყველა მეთევზე ვიცით, რომ ყველაზე დიდი თევზი იქ არის, სადაც ჩვენ არ ვართ. ალბათ ყველაზე კაი გადაცემებიც იმ არხზეა, რომელსაც ჩვენ არ უყურებთ. მომავალ შეხვედრაში, კარგად.